ახლა მე ვაკეთებ ბორანოს. ეს ბორანო არის ჩვენთან ტრადიციული საჭმელი. ეს კეთდება ჩეჩილი ყველისგან. დავჭრით ყველს. მე დავწვავ კარაქს. დავასტამთ და შემდეგ ერთად დავაგემოვნებ. ნაღები მზადდება ძეს გავატარებ სეფერატორში. შემდეგ 3-4 დღე შევაგროვებ რა. იმდენს რომ მოვიყვანოთ კარაქი რა. აღარ. დედა. ხო. მოდი სანდრო მოდი. და ახლა ხო არის ამა?